რა მომწონს? მომწონს ის, რომ ღმერთს ემსახურებ. სასულიერო პირობა ხო ნიშნავს, რომ ღვთისმსახური უნდა იყოს. ღვთისმსახური ყველა შეიძლება იყოს, ოღონდ ფართო გაგებით. ნახე, რას ნიშნავს ღვთისმსახური. ვიწრო გაგებით ნიშნავს, რომ ეს ან მღვდელი ხარ, ან მღვდელმთავარი ხარ, ან დიაკონი ხარ, მედავითნე ხარ, გალობელი ხარ, სტიქაროსანი, ხო გაგონია სტიქაროსანი. შეიძლება თქვენ შორისაც ვინმე იყოს ახლა სტიქაროსანი. არის? ძალიან კარგი. ეგ ნიშნავს, რომ ეს ღვთისმსახურია. ეს ვიწრო გაგებით, მაგრამ ფართო გაგებით თითოეული ჩვენთაგანი შეიძლება იყოს ღვთისმსახური და ნახეთ როგორ შეიძლება. ერთ-ერთი მოციქული, იაკობ მოციქული ასეთ რამეს ამბობს. ღვთისმსახურება წმინდა და უბიწო არისო ქრივებისა და ობლების მიხედვა, ანუ დახმარება მათ გასაჭირში და საკუთარი თავის დაცვა ამ წუთისოფლის ამაოებისაგან. ეხლა ეს რას ნიშნავს? მოდი გავმარტოთ. ქრივი იცით ვინ არის? ქრივი არის ადამიანი, რომელსაც მეუღლე გარდაცვლილი ყავს. ეხლა წარმოიდგინეთ, აი ახალგაზრდა ქალი, რომელსაც მეუღლე გარდაეცვალა და მარტო უწევს ამ შვილებზე ზრუნვა, ოჯახის გაძღოლა. ხო, რამხელა სიმძიმე აქვს, არა? ობოლი ვინ არის? ვისაც მშობელი გარდაეცვალა, ხო მართალია? ხო და ვინც ეგეთ ადამიანებს ქრივს და ობოლს მიეხმარება მათ გასაჭირში, ეგ არის ღვთისმსახურება. და ეგ ხო თითოეულ თქვენთაგან შეგიძლიათ. მაგას ხო არ ჭირდება სასულიერო პირობა. ეგ ყველა თქვენთაგან შეგიძლიათ და მეორე ნახე რა თქვა, ამ წუთისოფლის ამაოებისაგან, ამ წუთისოფლის სიბიძისაგან საკუთარი თავის დაცვა. ანუ მარტო ის კი არა, რომ ქრივ ობოლს მიეხმარო. შეიძლება ქრივ ობოლს მიეხმარო, მაგრამ უწმინდურად ცხოვრობ. და ეგეც არ გამოვა. შენ სიწმინდით უნდა ცხოვრობ. არც ცუდ სიტყვას არ უნდა ამბობდე, არც ცუდ ფიქრებს არ უნდა ახვე, ცუდი საქმე არ უნდა გააკეთო. და ეგ არის ღვთისმსახურება და ეს თქვენ ყველა შეგიძლიათ გააკეთოთ. ესე სუფთად და წმინდად რო იცხოვროთ და თან კიდევ იმ ქრივსა და ობოლს თავის გასაჭირში მიეხმაროთ. ეგ იქნება ღვთისმსახურება. და წარმოიდგინეთ, აი ამ სამყაროს შემოქმედი, რომელმაც ეს ყველაფერი შექმნა, პლანეტები, ზედამთვარე, ეს დედამიწა, სადაც ჩვენ ცხოვრობთ და შენ რო იმისი მსახური ხარ. ახლა ბედნიერება.